No vedi, ty sa vydíbeš. Na chotre sú rýdi. Aj sa čo jení sa pýtale by vydíbeš. Ესე იგი, ეხა მოვიდა ავის დრო, რომ ცივი ყავის საყიდლების მერე, მოკლედ აი ესეთი ცივი ყავა გვაქვს და უნდა გავსინჯოთ აი ეს მიწის თხილის და სემიჩკის გოზინაყი, ზესუმზირის გოზინაყი. ნახოთ რომელი უფრო მოგვეწონება და მივაყოლებთ მზესუმზირას და ასევე პატარა unboxing-ი. ესეთი მაღაზია კომპასი არის გურჯაანში, ოღონდ ეს რეკლამა არ არის, რა თქმა უნდა. ხო, ანუ მან არის ტექნიკის მაღაზია, მოკლედ და რაღაცა ჩემოდა მიყიდა. ხო, რაღაცა სჭირდებოდა, მოკლედ აი ესეთი ტექნიკიდან და პირველი სადაც მოგვაფიქრა ეგ მაღაზია და მოკლედ აი ესეთი დინამიკები კომპიუტერის, მიცაქთა შემოატრიალ. აი ესეთი. ესეთი რა, ნორმალური. რაღიდა. თქვა 25 ლარი, თუმცა 20 ლარიანიც იყო. კონსულტანტი დაჟინებით გხდავდა, რომ 20 ლარიანი გვეყიდა, გვარწმუნებდა, რომ ძალიან კარგიაო, მაგრამ რომ ვკითხეთ 25 ლარიანი უფრო კარგია, თქვა კიო. მაშინ ეგ მოგვეცი, თქო, უთხარით, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მაღალი ხმა კონდეს, რაღაცებს სერიალებს და რაღაცებს უყურებთ ხოლმე ხანდახან. და მუსიკასაც მოვუსმენთ და იმედია, რომ მართლა კარგი ხმა ექნება, რა ვიცი, ძალიან დიდი იმედი გვაქვს აი ესეთი დინამიკები. ხო, კიდე აი ესეთი მაუსი. ხო, მოკლედ კომპიუტერისთვის. და ესეთი ჩაულებრივი მაუსი 8 ლარი აწერია და ალბათ მაუსი. ხო, უბრალოდ მაუსი 8 ლარი ღირდა? ხო. ხო, აი ესეთი მაუსი. და აი ესეთი გადამყვანი ფლეშკის შესაერთებელი და iPhone-ს რო უერთდება, ანუ ფლეშკიდან რო გადაიტანო iPhone-ში და პირიქით iPhone-დან ფლეშკაში, ძალიან სწორედ კომფორტული არის და ეს ღირდა 20 ლარი. ეს უბრალოდ მახსოვს. ჩვენ როგორ წყვეტს ვიყიდეთ და მე ვინანეთ რომ რატო არ გამოვიწერეთ ჩინეთიდან კაპიკებში, მაგრამ ეხა სასწრაფოდ გჭირდებოდა ხო და მაგიტათ არა სხვა დროს ისე როცა არ გეჩქარება ყოველთვის. ხო, ყოველთვის კი შეიძლება ჩინური მაღაზიებიდან ბევრად იაფია ესეთი რაღაცეები, მაგრამ ეგეც ალბათ გამართლებაზეა 50-50-ზე. შეიძლება რაღაც ისეთი იყოს. ხო, როგორ არ მინდა შესვლა ნახო რა აღირს იქ. ხო, რომ გული არ დაგწყდეს. მე მანამდე ყავას მოვწყობავ. ნაყინიან ყავას. ხო, ესეთი საყვარელი დინამიკები. მართლაც საჭირო იყო. თორე სერიალებს ვერ უყურებდით. და შე ნოუთბუქსაც ძალიან დაბალი ხმა ქონდა. ნოუთბუქსაც შეიძლება რომ შეუერთო. ხო, ნოუთბუქსაც კი რაღაცა და ეხა კომპიუტერისთვის მეტი საჭირო იყო უკვე. ახო, და ეს ვაი, მე მეტარა. მოი საჭირო. ხოკო. ლობიო კახურად. ძალიან მიყვარს. გაწვინდა. აი ესეთი ღრუბლები. თველი, ჩვენი თველი დაიწყო. თუ არ მოხვედი? დააფიქსირებ უკრავი მიდღოქში. ჩვენი ყურძნები. მიდის კრეფა. აბა ბარაკა, ბარაკა. კაი მიზეზია ხო ფუტკრები? ფუტკრები. კი ისო რა პრობლემა? მიჯოგლა ხათობა ცხელ ლაპარაკობ ესპანეთში და. ესე იგი მორჩართველი. მორჩართველი და პივა აღარ აქვს. ჩვენი ძველი ხა იწება, ისე მოშა არ ვიცით. ეხა ველოდებით პრიის. კურძენი რომ დავკრიფა. მუშები რომ მუშაობენ, საჭმელზე უკეთო. ხო ის ფუძლორგაც უნდა რაჭერი მაინც ვაჭამოთ და აი მისგანაც აი ეს დგებოდეს აი. ეხა წვაცველოდებით.
რთველის ყველაზე საყვარელი მომენტი. რთველის დამთავრება. რთველის დასასრულს უახლოვდება. წვადები. მოგენატრა კახური მწვადი. კახური რა უნდა გიცა წვადი? წვადი აი ნომერი პირველი. ვაუ! როგორ? ექსკლუზივი. წვადი. წვადი არის ნომერი პირველი. წვადი და მერე ხარ. აი მithumetes კახე. შენ ერთ შენომელი ხო? შენ ერთ მათის ლოგებში. შენომელი ხო? ვაქტიურო. მე არც ერთი. არც ერთი? ხო, სწავლობ. უნდა კითხო ბოსტონეული. ფრი, ფრი, მე მიყვარს ფრი. ისე ფრი სადაურია? ამას ხორცი არ უყვება, აი ცისა. რა ხდება ოჯახი? აი ვის უყვარს ხორცი? შეიწამწადი. ხორცი არ მიყვარს. აა, გამარჯობა, გენაცვალე. ვის არ უყვარს ხორცი? ამას ამის ნაწილიც მე მიყვარს, არა პრობლემა. არ წვადი იყოს ასკინკალი. აბა რა გიყვარს ამ სარილი შამპური? აი ქართულია, არ გაგიჟებ. როგორ დაიღალე როგორ? ეს უცვლელი მომენტი ყოველთვის არის. ბოლო დროს ტრადიცია გახდა. სიძე სინჯავს წვაც. კახური წვაც. აღა უნდა მეტი. იმერელი სიძე. იმერელი სიძე სინჯავს კახური წვაც. ედაო. კაი, მაშინ ცოტა უნდა კიდე. შენი ძღვანი იმერელი ხარ ვიდრე მე. წყალიო, წყალი. წყალი. მოუდანი წყალი გურია მაგას რაღაცნაირად. სადარი წყალი. ხალო, ყველაზე პატარა ხარ გაიგე. ახლა წყალი არ მოიძღოდა, რა ძგინა ის უთხოვო ჩემს. მე იძღვირები. აი მე. ეს ეგეც სამსახურია, აი დამიავებელი. დამიავებელი. ესო შევსო მანქანებით. ინდუოდუოს ანბოქსინგი. მოწეთ იო გამომწერეთ ინდუოდუოდან. აბა ნეტა ის რა არის? ნეტა რა არის? ნახე. აი ესეთი ლამაზი თმისამაგრები. ხო, ძალიან ესეთი ლამაზი ფერის. ხო, მარიტასაც მეც და შენც. მარტო მარიტას ხო? ხო, რომ მარიტას ყოლას. ანუ აი ესეთი რეზინები გამოვიწერე. ეს ნატალი უკვე გახსნა ჩიხოლი ჩემი ტელეფონისთვის, кейსი. აი ესეთი ლამაზი, როგორც იცით, ჩემი ტელეფონისთვის кейსები რთულად საშონელია ხოლმე და აი პინდუოდუოზე ძალიან ბევრი ბევრნაირი იყო და ეს ავარჩიებდი. რატო არ მახსოვს რომ გამოვიწერე? ეს პატის გამოვწერე, ესეთი მწვანე კომადები, რომლებსაც წითელი შეფერილობა აქვს, თუ რომ წაისვა ტუჩებზე, არა და თითქოს მწვანეა, მაგრამ სინამდვილეში ცისპლისა წითელია და მე აღარ შორდება, როგორც ვიცი და დიდი ხანია უნდოდა და აი ინდუოდუოზე ვიპოვე. რა თუ მოეწონება. არა, არაფერი. ლაგო. აა, რა არის? ეს არის სიმწარე კავშირი რომიწევს. ხელსათმანები 1 2 3 4 5 5 აი ესეთი ხელსათმანი ეს ჭირო ხოლმე დალაგების დროს ჩურჩული და ჩილდა ეს იმიტომ შეიძლება ხევა სამწუხაროდ და ამიტომ გამოვიწერე აი ესეთი ხელსათმანები ინდივიდუალურად აი ხუთი თომე გავა აი ეს მოიცადეა რა ძალიან მინდა ყოფების გეხმეტე მეკა თო თო აი ოთელის გასნა. რო არის? არის. ხო, შე არ მომა. მამას რაღაცა. ლაშა, მოდი. შენი რაღაცა. აჰა, მოდი, შენ თვითონ გახსენი. უნდა кай მეკავსი. მოდი. მომაცა. ვაუ, ლამაკარია. აი ესეთი კეპი, ლაშა თუნდა და არსენალი. ისაა. როგორც არსენალი ფან. ვაუ! ეი, რა кайა! ვაუ, მაჩვენ. ძალიან. აქ
Okay.